ლის მაინტერესებს თქვენი პოზიცია. რა არის მიუღებელი იმაში, თუ კი დედაქალაქს მოდით აი ოპონირება გავწიოთ. თუ კი დედაქალაქის ახალ მერს უნდა რომ იყოს ძალიან მაგარი გენგეგმა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი და თუ კი ამის ელემენტებს ვერ ხედავს სითი ინსტიტუტის მიერ შემუშავებულ გეგმაში. ხო და როგორი უნდა ცეხავიკების ქალაქი რო იქნება, ისეთი ის უნდა რა ქვია. ქართული ოცნების დეპუტატები პარლამენტში არიან დეველოპერები. აი ეს ქალაქი ვინც მოსპო, ეს რაღაც აღამახმათხანი კი არ შემორბის ხოლმე და ჯალალედინის და თემურლენგის ურდოები ღამღამები და კორპუსებს კი არ აშენებენ. ძალიან კონკრეტული ავტორები ყავთ ყველა იმ საშინელ კორპუსებს, რომლებიც არის ქალაქში. აი ეს ტიპები არიან ყველანი ქართული ოცნების დეპუტატები ახლა. მაგალითად გუში ზამბედნიერის სახით როიჯ და ივლიანე წულაია, დიდუბის მაჟორიტარი, არქიჯგუფის ხელმძღვანელი. ხანკლდეს ბრძგვნიან და ხანრაშვებიან. აი ეს კომპანია ჭიჭინაძე არის ერთი დეპუტატი, რომელს რამდენიმე კომპანია გავლაბარში, რაც კი რამე არის სუმაკაცის არის. ერთი კაცი არის რაგვარია ენუქიძე, უკვე თვითონ აერია, რამდენი პარტია გამოიცვალა, ხან ნაციონალია, ხან რავის აღორძინებაშია, ხან სადარი, ხან სადარი. ეს ხალხი არის, რომელსაც არაცხობს გენგეგმა. თორე კალაძე საერთოდ არის ანამბიჭმა, ეხლა ეს ელოშვილი გუშინ ენერგეტიკის სამინისტროში მუშაობდა და რეებს ყვება, ქონების ცნება არ არის ასახული გენგეგმაში. გენგეგმა კონსტიტუცია კი არ არის, ძირითადი უფლებები იყოს ჩამოთვლილი ადამიანის. რო იქ რაღაცა უფლება არავის დისკრიმინაცია არ უნდა ხდებოდეს ქესის და რელიგიის და კონსტიტუცია კი არ არის. გენგეგმაში როგორ რაზე არის ისიც საუბარი, რასაც პირდაპირ ვერ ამბობს, რომ ძალიან ბევრი მავნებლური ნებართვაა გაცემული დინარის კალაპოტებში, მაგალითად. რაც არაფრით არ შეიძლება და ვერ ეს ამბავმა გვაჩვენა ჩვენ ხომ, რომ კალაპოტში არსებულმა განაშენიანება რამხელა დარტყმა მიაყენა ადამიანებს, მათქონებას და ქალაქს, ხო? მანამდე იყო კწანისისხევის ამბავი უგულავას მართველობის დროს. ასე არის დინარის კალაპოტებში გაცემული და იქ არის პირდაპირ რეკომენდაცია მიცემული, რომ ამ ხალხისგან გამოისყიდეთ ეს ქონება, ან კომპენსაცია მოახდინეთ ტერიტორიის გაცვლით. ამას ახლა უბრალოდ ვერ ამბობს ეს ელოშვილი და ეს არის შარი მოდებული, იმიტომ რომ იქ უნდა აღარ შეიძლება კორპუსი. ჩვენ სტუდიაში მყოფ ოცნების წარმომადგენელს აკრ